בסדר. איזה מנהיג? אה, זה גדלו שבאתכן את חוויס פרס, חלית, קודים דגאו קטות רוביס, שר החזו. Hi. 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 Angelozi. ახა ხდება ამ ანგელოზის შეფერადება ფონის მიცემა. ახლა უკვე უნდა ჩავაცვა, ასე ვთქვათ, ანგელოზ მაკმანები ჰილები. ეს ფერზე გასაცმელი. ყველაზე მეტად მოყვარს ეს ნაკეთობა, ანგელოზები. Talent fili angelozebia. Ari ari. Ჩვენ სახელოსნოში ყავს ესები გოჭუკები წელს, რომლებსაც ახლა ჩვენ ერთად მოვხატავთ. აი წელს როგორც იცით არის ღორის წელი. ცოტა საღებავი რომ მოშრება, მე უკვე მას თვალებს მივახატავთ. ფრთებს გავუფერადებს. სულ რამოდენიმე შტრიხით. Да, эсети кочука გამოგვივიდა სახაძლოთ, რომელიც რაღაცის ნაცვლად გამოთავსდება აუცილებლად ამ წელს.